მოქალაქეობის გაწევიდან გამომდინარე. ძალიან ცუდი. ხო, ძალიან ცუდი თქვენი საქციელი. და ნუ ხართ პროვოკაციაზე მაგებულები რა. როინ ჩამო, როინ. ნუ ვილაპარაკეთ ახლა ჩვეულებრივ რა ქვია მას სპორის დონეზე. წასვლის დროს სიგარეტის ბიჩოკი მესროლა ასე. აი ასე. და თელია ვარო და შენო იციო ვის ელაპარაკებიო? მე ვუთხარი სულ არ მაინტერესებს ვისხას ველაპარაკები მე ჩვეულებრივ მოქალაქე ხარ შენც და მეც მეთქი. ნუ და ამის მერე შემახტა კოპტაზე და გადაიწყო გადარეკვები. მომახია აგერ კოპტა ჩვეულებრივ აქ უყურებთ რაც არის. ვიტყვი ჩვეულებრივად. და მეო ესა ვარო რა თელია ვარო და შენო ისიო რას გიზამო ახლა ნახე რაც გიზამო რა. წინაპირობა ქონდა თქვენს აი ამ ინციდენტს რაიმე წარსული. არანაირი აბსოლუტურად. ჩვენ ძღოლს ესე ვთქვათ ფიზიკური შეხება ქონდა ხელით ესე ვთქვათ ძალის გამოყენებით შეახია ტანსაცმელის მარჯვენა მხარე და ასევე სიგარეტის ნამწვავი რომელიც ხელში ეჭირა ვიდექით მე და ჩემი მძღოლი მოშორებით მისგან ის რო წავიდა და ესე ვთქვათ ასე შეურაცხყოფილად ორივეს პირდაპირ გვესროლა. ნუ ამის შემდეგ ჩვენც რა თქმა უნდა შევატყობინეთ შესაბამის ორგანოებს და მოვითხოვეთ შესაბამისი რეაგირება, არ ვიცი ველოდებით პატრული მოსული არის. რა თქმა უნდა ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი ფაქტი, როდესაც სამხაროს პოლიციის უფროსი ესეთ რამეს ჩადის, მით უმეტეს როდესაც მას უფრო მეტი თმენის ვალდებულება აქვს ზოგადად და თანამდებობა ამის საშუალებას არ უნდა აძლევს. ფიზიკური შეურაცხყოფა არ ყოფილა საერთოდ. ყოლოვერი შემომავლობა არანაირი. არ შეიძლება ყველაფერი არის პროვოკაცირებული და პროვოკატორები. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ მოეწყო პროვოკაცია. არ ვიცი მე ვინ მოაწყო. მაგრამ პრესამსახურს და რა მოხდა ეს რომ მოგვიყვეთ ეს შეგვიძლია? პრესამსახურს მიმართეთ და გეტყვით ყველაფერს.